Mihail Saakashvili Mihail Saakashvili s-a samartos ctomeda mzhavdebuli suari processhi monatsileobaze detalebi kronikashi. Saudis Arabetshi premier-ministris mier gamartuli shekhvadrebis shesakheb ramdenime tsutshi. Mihail Saakashvilma s-a samartos processhi monatsileobaze uari tkva argumentat jarmtelobis mdgomareoba daasakhela. Manamde ki mas distantsiurat chartvis dros ganzkhadebis gaketeba ukrainul enaze surda. Risi uplebats mosamartlem tavdapirvelad ar missa. Saakashvilma ki ganmarta rom is ukrainis mokhalakhia da isaubrebda ukrainul enaze. Sabolod patimats tarjimnis meshveobit mimartvis shesadzlebloba khonda darbashi imqopebdnen ukrainis saelchos tsarmomadgenlebi romlebits Mihail Saakashvilis ganzkhadebas gadatargmnindnen tumsa proces și monetizeleobaze ucue uari tabad Mihail Saakashvili matkva. Procesis detalebs Mariam Kartvelishvili gagvatsnobs. Ამდენიმე კვირიანი მოთხოვნის შემდეგ მიხეილ სააკაშვილი პენიტენციურმა სამსახურთინგა ვივა მედიდან საქალაქო სასამართლოს ხდომის დარბაზში ჩართო. Რამდენიმე წუთის განმავლობაში გამოჩნდა სააკაშვილის ხდომის დარბაზში. ამის შემდეგ მას მოსამართლე გიორგი აჰარევაძე მისცა შესაძლებლობა, რომ პროცესზე სიტყვით გამოსულიყო და საკუთარი პოზიცია დაეფიქსირებინა. Მიხეილ სააკაშვილმა დაიწყო უკრაინულ ენაზე საუბარი, თქვა, რომ ის არის უკრაინის მოქალაქე. Მოსამართლე აჰარევაძე მას შეეწყო ina sitqa da tkva rom kartulat mimdinareobda samartlo tsarmoeba da mouzoda kartulat saubrisken tumtsa Saakashvilma uari tkva amis shesakheb am dros gamochda ukrainis sakonsulos tsarmomadgenelis khdomis darbashi da mzaoba gamotkva rom is gadatargnida imas tu ra sitqo da Mihail Saakashvilis khdomaze gamotskhada teknikuri shesveneba shesvenebis dros signali gaatsqda da Saakashvilis advokatma tkva rom Saakashvili ukan agar dabrundeboda radgan es misi piradi gadatsqotileba iqo ის თავს შეუძლოდ გრძნობდა. Ამის შემდეგ უკვე პროცესი სამართლებრივი ნაწილი გაგრძელდა, დააყენეს მხარეებმა შუამდგომლობები, პირველი შუამდგომლობა დააყენა მჟავდებული ყოფილი პრეზიდენტის უფლებადამცველმა შალვა ხაჭაპურიძემ, მოითხოვა პენიტენციური სამსახურის სამედიცინო დეპარტამენტის წარმომადგენლის ხელმძღვანელის აცილება პროცესიდან, რაზეც მოსამართლე არევაძემ შუამდგომლობა არ დაუკმაყოფილა. პენიტენციურ სამსახურსაც ჰქონდა შუამდგომლობა, მათ ითხოვეს პროცესი მიმდინარეობისას ალტერნატიული ექსპერტიზის ჩატარება და დაასახელეს კონკრეტული საექსპერტო ბიუროები. Კატეგორიული წინააღმდეგი იყო შალვა ხაჭაპურიძე ამ ალტერნატიული ექსპერტიზის ჩატარების და მან არგუმენტად მოიყვანა, რომ მაგალითად ექსპერტი ნიკოლეიშვილი არის მიკერძოებული და შალვა ხაჭაპურიძემ თქვა, რომ ციტირებ, ის სააკაშვილის რეჟიმის დროს იყო დაკავებული, შესაბამისად ის არის მიკერძოებული. Რაც შეეხება კიდევ ერთ საექსპერტო ბიუროს და ექსპერტს გეჯაძესთან დაკავშირებით, შალვა ხაჭაპურიძემ თქვა, რომ მან თავის დროზე ყალბი დასკვნა გააკეთა. Რაც შეეხება კიდევ ერთ შუამდგომლობას, ამ შუამდგომლობასთან დაკავშირებით სხვა შორის მოსამართლის პასუხი იყო, რომ პენიტენციურ სამსახურს აქვს უფლება პროცესის მიმდინარეობისას ჩაატაროს მსგავსი კვლევა. Რაც შეეხება კიდევ ერთ შუამდგომლობას, პენიტენციური სამსახურის წარმომადგენლებმა მოითხოვეს დამატებით ესკო დაცვის ესკორტის წარმომადგენლების დაკითხვა სასამართლო პროცესზე და აქ მოსამართლე არევაძემ დართო უფლება, რომ სხდომაზე დაეკითხათ ესკორტის წარმომადგენლები. Simulacijas nišnjega. Martelovat uvačina, on sa sama po sami biti na ekspertiza, čatros, levan sam karavu stakvo, sa sama po ekspertizi se rovno ma bi uro, šepe se gamo ukideli sa sama po ekspertizi centru na lektoma, da šepe se real ekspertna. Ekspertizi zdasni, a su tim da daje se šepe tek kupas. Ari su tuaram žalte do njih telca, a šli da ala do njih zirnja vatko. Rače je heba vektors. Baton Gidzadzis, Baton Gidzadzis, am avut un problem și cu drag, m-am sugat, am avut un chatul cu Amsek, m-am și tunt să-l am, randeni mi-a dat mie niște standarde de zana rom, se am un nebit mic, am expertiz de ses, nu mă țin de asma, dar tu și mi-a dat sahmet, am mis o dată, dau lecau, în datul sim, da, spus, asta ți dau lecau. Pe datul meu, Baton Gidzadzis, da, da, sunt rost, orice un gagă, cine pare un ce-am atât, nu se zmi Gidzadzis, ce-au țări, nu se ți samas, vei la parege. La ce se vede, Calbatul Maia Nicolișus, Calbatul Maia este Maia. Ai spirat din teren.
დაუძინებელი მტერი, რასაც არ მალავს, სააკაშვილის მოგხსენებად ქალბატონი მაია სახელმწიფო შეიარაღებული ზედ სახელმწიფო გადატრიალების რამდენით იქნა გასამართლებული სააკაშვილის რეჟიმის დროს. Მათ არ გააჩნიათ ექსპერტიზის დანიშვნის მოთხოვნა, მუხს ვერ მიუთითებენ. Მუხლი მიუთითონ, რა მუხლით ითხოვენ ექსპერტიზის ჩატარებას. Იმაჩნია რომ შუამდგომლობა არ უნდა დაკმაყოფილდეს, მოქმედი კანონმდებლობა არ იცნობს მსგავს ნორმას, რომლის მიხედვითაც სასამართლო რაიმე ფორმით, რომელიმე მხარის ინიციატივით ან სურვილით ან შუამდგომლობით დანიშნავს ექსპერტიზას. წარმოდგეს ბატონი მიხეილ სააკაშვილი აიწიოს სპორანგი და ვიზუალურად საზოგადოებამ შეხედოს და თქვენ ბატონო მოსამართლე შევხედოთ რა მდგომარეობაში იმყოფება ბატონი სააკაშვილი. Და ნახოთ ის რათვიანი მკვირდალების შედეგი, რომელსაც ასე ჩხალებში წარმატებულად ეწევა პენიტენციური დეპარტამენტი. Მე არ ვთვლი რომ აქ და ახლა უნდა წამოდგეს ხელები და მომახოს. ხო, ერთი მისი მენა რა ვიხო. Მისი მენა შეიძლება არ იყოს, მაგრამ უმატებში არის მოლოდინი რომ დღევანდელ სასამართლო პროცესზე გახდება ცნობილი მიხეილ სააკაშვილის კონკრეტული დიაგნოზები. ამ წუთებში სხდომაზე გამოცხადებულია შესვენება, ამის შემდეგ კი უნდა დაიწყოს ექსპერტების დაკითხვა იმ ექსპერტების, მათ შორის ამერიკელი ექსპერტის, რომელმაც მიიღო სამედიცინო ექსპერტიზის ჩატარებაში მონაწილეობა. რაც შეეხება მიხეილ სააკაშვილის დისტანციურად ჩართვას, მაყურებელს უკვე ვუთხარი რომ სააკაშვილმა სულ რამდენიმე წუთი დაყო სხდომათა დარბაზში ის დისტანციურად ჩაერთო პალატიდან. მას ადვოკატმა სთხოვა რომ გაიხადა წელს ზემოთ და დაინახა საზოგადოებისთვის თუ როგორი არის მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა, თუმცა ამ შემთხვევაში მოსამართლე მოუწოდა რომ თუკი სააკაშვილი გაიხდიდა მას გამორთავდნენ სხდომის დარბაზში. ჩაერთობა თუ არა მიხეილ სააკაშვილი ხელახლა სასამართლო პროცესზე ის ჯერჯერობით უცნობია, მან უარი თქვა სხდომაზე ჩართვაზე მხოლოდ რამდენიმე წუთით გამოშთა სხდომის დარბაზში. ახლა კი სასამართლო პროცესზე არის შესვენება გამოცხადებული და ამის შემდეგ უნდა განახლდეს ექსპერტების დაკითხვით პროცესი. რაც შეეხება შალვა ხაჭაპურიძის მიერ გაჟღერებულ ბრალდებას ექსპერტ გეჯაძის მიმართ, ჩვენ რამდენიმე წუთის წინ დავუკავშირდით მას და ვთხოვეთ განმარტება შალვა ხაჭაპურიძის ბრალდებასთან დაკავშირებით, რომ მან ყალბი საექსპერტო დასკვნა მოამზადა. გეჯაძემ სატელეფონო კომენტარზე უარი გითხრა და თქვა, რომ დღის განმავლობაში არ გამორიცხავს, რომ საგანგებო განცხადება გააკეთოს. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ მიხეილ სააკაშვილის სასჯელის გადავადების პროცესზე ამ წუთებში შესვენება არის გამოცხადებული და უნდა დაიწყოს ექსპერტების დაკითხვა. ეს მარიამ ქართველიშვილი იყო. მიხეილ სააკაშვილის პროცესის პარალელურად საქალაქო სასამართლოს და ნაციონალური მოძრაობის წევრები და მხარდამჭერები იმყოფებიან. კეთდება პოლიტიკური შეფასებებიც. მეგი ნარსავიძე იმყოფება ადგილზე. მეგი, რა ვითარება ახლა და რა განცხადებები კეთდება? აქციის მონაწილეების ნაწილი ამ დრომდე რჩება საქალაქო სასამართლოსთან. აქ შეკრებილები დღეს ამბობდნენ იმას, რაც ბოლო პერიოდში მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერებისა თუ მისი პარტიის წევრებისგან ხშირად მოგვისმენია, რომ პატიმრის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის მძიმე და მისი უცხოეთში გადაყვანა სამკურნალოდ არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. დღეს აქ შეკრებილმა პოლიტიკოსებმა, უმეტესობა მათგანი იყო ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, თქვეს, რომ თუ პროცესები გაიწელება, ამ შემთხვევაში პროტესტი სხვადასხვა ფორმებს მიმართავენ და აქაც ისინი ყურადღებას ამახვილებენ აქციებზე და ქუჩის პროტესტზე. დღეს მიხეილ სააკაშვილის ოჯახის წევრებმა კიდევ ერთხელ აღნიშნეს, რომ პატიმრის ჯანმრთელობის მდგომარეობა მათი თითქმის არის დამძიმებული, გადაყვანა კი აუცილებელი. მდგომარეობა არის კრიტიკული, ვერ გაძლევს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე
ესე გაგრძელდეს დიდი ხნის მანძილზე, ამიტომ დღევანდელი სასამართლო პროცესი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც შეიძლება დროზე უნდა მოხდეს გადაწყვეტილების მიღება. ყველამ კარგად ვიცით, საექსპერტო დასკვნები, ექიმების, პროფესიონალების დასკვნები, სადაც საუბარია პრეზიდენტ სააკაშვილის ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობას და მათ შორის სასამართლოში წარდგენილია ყველა მტკიცებულება, რომელმაც უნდა უზრუნველყოფა გაუკეთოს პრეზიდენტ სააკაშვილის გადაყვანა სხვა ქვეყანაში. მის ტაქტიკა რაც არის არჩეული და რაც არის უმთავრესი მაგისტრალური ხაზი, ჰუმანიტარული კორიდორის შექმნა არის უმთავრესი, მაგრამ თუ სასამართლომ მიიღო იმ ტიპის გადაწყვეტილებები, რომ ჩვენ დავინახეთ, რომ უბრალოდ გაწევა ხდება აი ამ მოვლენების, ცხადია, რომ ერთიან ნაციონალური მოძრაობა ვერ დარჩება ინერტული და მიღებული იქნება გადაწყვეტილებები საპროტესტო ფორმებთან დაკავშირებით. ნებისმიერ დღე, ნებისმიერი, რა ვიცი, გადადებული საათი მიხეილ სააკაშვილის და ზოგადად ციხეში ყოფნა არის მისი ჯანმრთელობის ან სიცოცხლისთვის წარმოუდგენლად მძიმე. ამიტომ ჩვენ ველოდებით გონივრულ გადაწყვეტილებას, რომ სწრაფად იქნას გადაწყვეტილება მიღებული და პარალელად ჩვენ გვაქვს მოლოდინი იმის, რომ უარეს შემთხვევაში რას ვაკეთებ? უარეს შემთხვევაში უნდა გაკეთდეს ის, რომ მაქსიმალურად წლეხი გაძლიერდეს. რამდენიმე დეპუტატი შიმშილობს, ზოგი პლაკატს გაშლის, ზოგი ქუჩას გადაკეტავს, ზოგი იხმაურებს. პრეზიდენტმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, ძალიან მნიშვნელოვანია. მე ამ სასამართლოს გან, რომელსაც შეუძლია ესე ცივსისხლიანად ეს ყველაფერი აკეთოს, ხადე არანაირი მოლოდინი არ მაქვს. ჩვენც უნდა ჩამოყალიბდეთ. მე მგონია, რომ რაღაც ეტაპზე თუ ესე გრძელდება და სასამართლო ჯანჯლდება, ოპოზიციამ უნდა საერთო პროტესტის გეგმა უნდა გავაკეთოს. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ მიხეილ სააკაშვილის სტუდად ყოფნა მისი თანაგუნდელების ინტერესშია და პატიმარიც საკუთარი ქცევით მათ ხელს უწყობს. მართველი პარტიიდან მიხეილ სააკაშვილს ურჩევენ, რომ თვით დაზიანება შეწყვიტოს. კიდევ ერთხელ გამოთქვა მამინეც, რომ სააკაშვილს ეს თავად ესმის, რომ ის იარაღად არის ქცეული საკუთარი თანაგუნდელების ხელში, რომლებსაც სასვლა აქვთ წარკვეთილი, ვინაიდან ვერანაირი მეთოდით პოლიტიკურ ასპარეზ ვერ აღწევენ წარმატებას. და ერთადერთი იმედი, რაც დარჩენიათ, არის ის, რომ როგორმე სააკაშვილის მდგომარეობა გართულდეს, ამის იმედი აქვთ, ყველა მეთოდს იყენებენ ამისათვის და სააკაშვილიც გარკვეული ტრუკებით თუ მანიპულაციებით ამაში მათ ეხმარება თავისივე თავის საზიანოდ. არადა ჩვენი სურვილი იქნებოდა, რომ მან ყველა გაგებით საკუთარი თავის დაზიანება შეწყვიტოს. შედეგი, რა თქმა უნდა, ოდესაც ექიმებს არ ემორჩილება და არ მიყვება ექიმებს იმ დანიშნულებებში, რომელიც მათ აქვთ, გასაგებია, რომ აქედან გამომდინარე შეიძლება ადამიანს ჯანმრთელობის პრობლემები შეექმნას. მიხეილ სააკაშვილს და მის მეგობრებს, რომელიც საბოლოო ჯამში მისი ყველაზე დიდი მტრები არიან, იმიტომ ასეთ მდგომარეობაში ამყოფებენ, არ უნდა რომ მოიხადოს საჯელი იმისთვის, რომ გირგვლიანის კოლებს დააფარა ხელი. არ უნდა მან რომ ამაზე აგოს პასუხი. მას არ უნდა პასუხი აგოს ვალერი გელაშვილის ცემას. არ უნდა, უბრალოდ არ უნდა რომ იყოს ციხეში. აქედან გამომდინარე ჩვენ ვაკვირდებით უკვე ერთზე მეტია, რომ ის ცდილობს ყველაფერს რომ მოძებნოს რაიმე მიზეზი, რომ თავი დაახტიოს სასჯელს. ანუ დანაშაულისთვის არ შლებობს სასჯელს. ეს მე მგონი არის რაღაც მარტივი ჭეშმარიტება. მან ჩაიდინა დანაშაულები. ამ დანაშაულებისთვის ქართულმა მართსაჯულებამ და არახოლოდ ქართულმა, სტრასბურგის სასამართლოს წესმა იმ საქმეებზე, რომელიც უკვე განხილულია 6 წელი მიუსაჯა. მას კიდე 5 წელი აქვს მოსახდელი. ამიტომ რა თქმა უნდა, საქართველოს სახელმწიფოს ინტერესია, რომ ის იყოს ჯანმრთელი იმისთვის, რომ ეს დარჩენილი 5 წელიც მოიხადოს. დღეს ჩვენ ნახეთ მორიგის სიმულაცია, თუმცა როგორც ჩანს სიმულაციასა ჭირდება ნიჭი და ეს ხო ძალიან უნიჭო სიმულაცია. რა შეეხება მის, ასე ვთქვათ, ვიზუალს, არაფრით არ განსხვავდება იმ კადრებისგან, რომელიც გამოაქვეყნა იუსტიციის სამინისტრომ რამდენიმე დღის წინ და ეს იყო 2 დღით ადრე გადაღებული კადრები. ის არის შერჩევით კვებაზე, რამაც გამოიწვია წონაში კლება და მას აქვს გაკეთებული კუჯის ოპერაცია, რამაც გამოიწვია ასევე წონის კლება. ეს არის ერთადერთი, რასაც ხედავ ჩვენ ამ ვიზუალიდან. დარჩენი, რა შეეხება სამედიცინო ჩვენებებს, ეს უნდა იყოს დადასტურებული დიაგნოზი და ვერც ერთი დიაგნოზი ვერ გამოაქვეყნებს. ეს ყველაფერი ადასტურებს იმას, რომ არის სასახა სიმულაცია. Ну რეალურად აქციის ჩატარების რესურსი არ აქვთ, ახლა არიან თლიანად კონცენტრირებული ვადამდელ არჩევნებზე, რომელიც სტარდება ნაციონალურ მოძრაობაში, ალბათ გააგრძელებენ შოვების დადგმას იმისათვის, რომ ერთმა და მეორე მხარემ მოიპოვოს უპირატესობა შიდა პარტიულ კონკურენციაში. სასამართლო პროცესი არნაირად არ უშლის ხელს და არაფერხებს
სამედიცინო მომსახურების მიწოდების და ჯანმრთელობის დაცვის პროცესს შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ პაციენტმა ითანამშრომლოს ექიმებთან. კიდევ ერთხელ მოუწოდებ მის კოლეგებს ოპოზიციიდან, რომ შეწყვიტონ ზეწოლა და ხელი შეშლა ექიმებისთვის. აანონსებდნენ წარღვნას და ის არ მოხდა. Anunțăm ligare și arcevnebs, miigas ligare și arcevnebs საკუთარ პარტიაში, ასე რომ ახლა როდესაც აქციებს აანონსებენ, ალბათ აანონსებენ ერთმანეთს მოუწყობენ ამ აქციებს. Როგორც უკვე აღნიშნე, აქციის მონაწილეების ნაწილი ისევ რჩება საქალაქო სასამართლოს ეზოში და ამ დრომდე აქ მედიასთან არ გამოჩენილა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ნიკა მელია. Სასამართლოს ეზოდან მეგინ არსავიძე გვერდთვებოდა. Ირაკლი ღარიბაშვილი საუდის არაბეთში სამეფო ტახტის მემკვიდრეს პრემიერ-მინისტრსა და პრინცს შეხვდა. პრემიერ-მინისტრის დახვედრის ცერემონია ალ-იამიმის სასახლეში გაიმართა. მხარეებმა ორ ქვეყანას შორის ეკონომიკური თანამშრომლობის გაღრმავების პერსპექტივებზე იმსჯელეს. ხაზი გაესვა საქართველოს როგორც აზიისა და ევროპის დამაკავშირებელი სატრანზიტო ჰაბის და დიდი პოტენციალის მქონე სატრანსპორტო დერეფნის გაზრდილ როლსა და მნიშვნელობას. საუდის არაბეთის მხრიდან გამოითქვა მზადყოფნა საქართველოს პოტენციალის უფრო აქტიურად ათვისების შესახებ. Მთავრობის მეთაურის საპატივცემულოდ ალ-იამამის სასახლეში ოფიციალური ვახშამი გაიმართა. ირაკლი ღარიბაშვილმა საუდის არაბეთის სამეფოს პრემიერ-მინისტრი საქართველოში მოიწვია. Შეხვედრის შესახებ პრემიერმა სოციალურ ქსელში დაწერა. გამართული შეხვედრების შესახებ აქტიურად იწერება ადგილობრივ მედიაში. Saudis Arabeti Samepos Tahtis Memkudresa da Premier Ministrs Mohammed bin Salman bin Abdulaziz Al Sauds madlobas uxti gultpili miqebisa da naqopieri shekhodristvis, romelits Saudis Arabetshi chemi vizitis pardlebshi shedga. Ganukhilot artsebuli regionuli da globaluri gamotsvebi da saerto interesebis kontekstshi chveni partnerobis gaphartvebis shesazelobebi. Sakartvelos Premier Ministrs konda zalyan ase vtkvat shinarsiani kankhilva chven am შეხვედრების პარაგლებში შევეცადეთ განგვესაზღვრა ყველა ის მთავარი პრიორიტეტი, რომელიც არის ინტერესი ორივე ქვეყნის და ჩვენ ამ შეხვედრების შემდეგ დავიწყებთ აქტიურ მუშაობას. Ჩვენ ვისაუბრეთ გაზრდილ ტურიზმზე საქართველოში და ტურისტულ სფეროში თანამშრომლობაზე, ასევე რა თქმა უნდა ვისაუბრეთ ინვესტიციებზე. ეს არის ყველაზე დიდი ეკონომიკა და მას გააჩნია საკმაოდ დიდი ინტერესი და შესაძლებლობა, რომ საქართველოს ეკონომიკაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანოს ინვესტიციების, პირდაპირ უცხოური ინვესტიციების განხორციელების თვალსაზრისით. ვისაუბრეთ სხვადასხვა სექტორულ მიმართულებებზე, ისეთი როგორიც არის ენერგეტიკა, ვაჭრობა და ამ მიმართულებითაც ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის ძალიან დიდი პოტენციალი არსებობს. Ministris vizitis shesakheb gamokveqnda ertobliwi gantskhadeba. Irakli Gharibashvili ma gantskhada, rom Riadis kandidaturas mkharts dauchers umaspinzlos 2030 tslis msoplio ekspos da gamotkva rtsmena, rom Saudis Arabetis samepos shesseps zala chaataros gamorcheuli saertashoriso gamopena innovatsiebis sauketeso donis demonstrirebit da aghnishnuli globaluri ghonizebis istorias gansakutrebuli gamotsdileba shezdinos. Mkharebi shetakhmden orive kveqanashi turizmis ganvitarebis მნიშვნელობაზე, ასევე უკრაინა-რუსეთის ომზე. მხარეები ხაზს უსვამენ დავის მშვიდობიანი გზით გადაწყვეტის მნიშვნელობას და ვითარების ესკალაციის ყველა შესაძლო გზითა და საშუალებით შემცირების აუცილებლობას, რაც ხელს შეუწყობს უსაფრთხოებისა და სტაბილურობის აღდგენას. Სახალხო დამცველობის ყველა კანდიდატი ჩავარდა ომბუდსმენის შერჩევის პროცესი ახლა უკვე საგაზაფხულო სესიაზე გაგრძელდება. მხარეები ვერცერთ კანდიდატზე ვერ შეთანხმდნენ პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით. ოპოზიციამ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ დახურულ კარტს მიღმა შერჩეული კანდიდატების გარდა სხვა კანდიდატების დასახელება ვერ გაბედა. პარლამენტიდან დეტალებით სოფო ბერიძე გვიერთდება. Netia, მიუხედავად იმისა, რომ პროცედურა არ ითვალისწინებდა კენჭისყრის დაწყებამდე, შეიძლება ვთქვათ, რომ ფაქტობრივად პოლიტიკური დებატები გაიმართა პოლიტიკურ ძალებს შორის ამ საკითხზე, რაც საბოლოოდ, რა თქმა უნდა, ურთიერთბრალდებებში გადაიზარდა. თავდაპირველად განცხადება გააკეთა ქართული ოცნების ფრაქციის თავმჯდომარემ მამუკა მდინარაძემ, რომელმაც უკვე დარბაში დააფიქსირა, რომ მართველი პარტია არ მიიღებდა კენჭისყრაში მონაწილეობას, რაც საბოლოოდ ტაბლოზეც აისახა და ასევე მდინარაძემ ისაუბრა კონსულტაციებში
consultației bisedecze, schidea Verthalda, Morik Jerzegan Martarom, opoziția stanertă David Roebulir, vacația Nisidan, Martul Mapartiam, Samis Mhardecera, Gamorit Hada, Sakutar oponente, Hutidan Matuisa, Surueli Zirgliu, Gaertianeba, Așestavaza, opoziția Martului Partei, Zganz Hadebe, Bispasu Hadki, Ați Hadebstrom, Cartul Iotsne, Bisinteres și Ariko, Ahali Ombudsmeni, Sarceva, da, Isini Ambobendrom, am găsit Martului Partea, Boycott Suchadeps, Sore Tormeti, recomandații Dan Eirtertis, Șestrulebas, Ahlaukoi, am sakit Hsem Șelobas, Parlamentul Dau Brundeba, Saga Zapulo, Sesia Zetunca, Kanskova Buli proceduri, Tagarik Nebais, procedura Romelica, am gerat Četgada, Aramid Politicur Zalebs, Mouțev, consultație Bisada, Consensus, Izgazit Eirti, candidati Zirgliu Gaertianebada, Asia Ahali Ombudsmeni, Sarceva. Ce au tăcut? Tu imi astăzi dacă avșire bietum răul este obașirom. Radgan rva candidatii romelici camuriți cu metodă de darcea. Matșoris sami principulat miu rebeli agmuște spălșo care mă bizgamo. Tânăr cine xudă naerce tertet. Radgan aseti ce tăcme băci cu înșoris vermoxta. Amitom fracția cartului otzne bădă. Să pălăm întom răul este obă. Ara vizda ucer. Scart imitorom amșion tchovași imarteba cu întuit formaluri. Kenchi iskra. Da, ce înșel este bit, saga za folosesc, a twist, constatăm că nu acceptă, da, iknep, ikmai, mi-a acceptat consensul. Ce în aram holod, ce în twist, mi s-a recandat, e sucet haz. Aramed, im comisii smer sau câte sot ce pase bule. Tu verga, va, este specina de debebi. Gaza poliști sucet, vi mușe, pelanero, mi-i vot, cargi, sa halhodam ce. Arce te tabze, procedura za șetam pe bistros, ar copilă ca și care volurăm cartul, să mă gats hrilav da, țard genil candidat, psiho sau bari romatare, ore budat, sakutari candidati, da, țard genil candidat, bine, air cevne, șetam pe bist sapuzoze, ert candidat, șetam pe baver șetga, uprovit odirom ar șetga, radgan cartul o snevas, ar sursom, cu care scaudes, ahali ombudsmeni. Ce în tauidan, un dobloba, cam uțhadet, in proces, romel, țamuit, cu cartul mă trebam, niște smoge bute, ar vom bobți, ne s-ar vom vizita dintr-o rașe de gebzeț, mi vido da iscola peri. Ce se va misat, ce în hart sucert, im sam ca indat, romelii țarit s-ar mod genil. Ce în strategia moșenebel, monatile au tam proces și, dar vom accept tam proces ne-am tulat. Proces accept cartul lui Otsne. Mie mi-a dat mogi să dau iertmai s-ar apri ar dau abrolo. Tam ca s-a gebia situația rom, principul admit goma i oara sori, zoga dat. Ce în etati partea au avut, mi s-a hol dan solișan trua și politicul i poziția dau apiștit, draguinda am instituții iscan. Aram cu un vinț axihat, ar da fixit expoziția, raginda, instituția IOS. Dar daiți o dauți că tu ai ceva personebze. Dar personebze versel ca puteți voi, dintr-o viață, da, marți hebuli, cam uite, da, kina, viață, gama, uite, da, met, cu un imes, mi s-ar avea, da, marți hebu. Mi s-a izgava, că tot ce am dat, gdje zero, politicul, poziția, vidava, fixit, raginda, tam s-a hodat, tot ce am dat. Umavali, celidan, is tatkme bi agar arsebobs amton tavis raci kho am procestan dakavshireb da tavis plat sheguizlia rom upro martivad davzliot es procedurul barierebi ase vtkvat da shevtanxtet da candidat iseti ikne moudzebnot romelic ikneba 17 naklebat gasagebia magram qualatsus misagebi meore tsarieli spekulatsia is rom titkos shepaseba iqo magali saertot ru ar shiafases erti kandidat da meore kandidati absolutvat arakompetenturi 10 kulit shiafases es gasagebia da amitom amas ar unda gamoukidebot martvelma gundma martlats kalbatono khatuna ar daasakhela tavis kandidati arts erti gamoriqvis metodit chamovodit 8-amde qelani ertad da tkelam vot rom ainda mains is sami aerchet romeli chven gvindao es aris ultimatumi mainda mains am or gvars unda gadaaqolot euro rekomendatsia abashides da burjanades es ginda da meri ak da janizashvis kide zemoda Rătăm arda uciram hari martulma partii am opoziției favorite psamazek enchistris shemdeg vrtsladi saubra kartuli otsnebis taumjdomare Mirakli Kobakhidze mat shoris gaixsena Abashidze Burjanadzis mier gakatebuli gantsxadebebi martuli partiis misamartit aseve mati pozitsiebi svadasva aktualur sakitkhebtan mimartebashi dges pirvelma kanondebelma damatebit isis tkva rom protseshi uarqopiti roli arasamtarobo sektorma sheasrula Samtuharu, ce e cna? Opoziția națiunii Scridan, iseti situația, mat undo datro. Cartul i-o ținem, mokceul, galcul, guira, psi, sa, boloși, aris, holo, deci, gamo sau alimati candidati, te schoada na ce nisini. Arts gasa obreu și monățele obde nactiv urat, arts i ghanuhila, sa artu geam și es schoa candidatevi, garde, mi se numeriți, ta sa hele bulicna, dahul ucar smigma, am de nimeni, NGO smie. Mașina sunt cuit, om sam tu haruaro, e clar asta, ți-a dat NGO, e psconat, hola, destructiul roli, am proces și opoziția și peuri, adamieni, romeriți, diahați, om zat, consensus istuis,
მაგრამ ვერ აცდენ იმ ულტიმატუმს, რომელიც NGO-ების მხრიდან იყო დაყენებული, რომ ან ეს კანდიდატები, ან არ არავენ. Აი ეს არის სამწუხარო რეალობა, რომელშიც ჩვენ იმ NGO-ებმა, რომელიც აჩვენეს კიდევ ერთხელ იმ კრიზისს, რომელიც NGO სექტორში არის, ადამიანები დახურულ კარს მიღმა, კორპორატიულად იღებენ გადაწყვეტილებებს, არ აქვთ არანაირი სახალხო მანდატი და უნდა საქართველოს პარლამენტს თავს მოახვიონ საკუთარი გადაწყვეტილებები. მათ მხარი დაუჭერეს სამ კანდიდატს, აქედან ჯანეზაშვილმა ვერც კი გაბედა გასაუბრებას ემისვლა და მე შეგახსენებთ, რომ იგივე ამ ჯანეზაშვილს ათქულა დაუწერეს კომპეტენციაში. ადამიანი, რომელიც ვერანაირ კრიტერიუმს ვერ აკმაყოფილებს კომპეტენციის ნაცვლში, იღებს ათქულას, ყველაფერს უნდა კონდეს ასეთ დასკვნას. ამბაშიძემ მაგალითად იგივე საპარლამენტო უმრავლესობის წევრებს უწოდა არაკომპოსტირებადი ნარჩენი. გამორიცხულია, რომ ამბაშიძისთვის ღირსეულ დეპუტატს დაეჭირა მხარი. გურჯანაძეს რაც შეეხება, მე შეგახსენებთ, რომ ის მოწოდებებს არცელებდა მესამე აქციაზე გამოსვლასთან დაკავშირებით. მესამე აქცია იყო მთლიანად პოლიტიზებული, მიზნად ისახავდა წალეკვას, მიზნად ისახავდა მთავრობის გადაყენებას. ჩვენს უკან დგას მილიონი ამორჩეველი. და მილიონი ამორჩეველისთვის, კიდევ უფრო მეტისთვის, ეს ადამიანები, ეს ტიპაჟები, აბაშიძე, ბურჯანაძე, ჯანეზაშვილი არიან ორგანულად მიუღებელი. ჩვენ ხო პატივი უნდა ვცეთ პირველ რიგში ჩვენს ამომრჩევას. როგორც დაანონსებული იყო, საქართველოს პარლამენტმა დღეს ვერ შეძლო ახალი სახალხო დამცველის არჩევა. მართველმა პარტიამ თავიდანვე თქვა სხდომის დასაწყისშიც, რომ კენჭისყრაში მონაწილეობას არ მიიღებდა. რაც შეხება კანდიდატებს, ანა აბაშიძემ მიიღო 12 ხმა, გიორგი ბურჯანაძემ 16, რაც შეხება იაგო ხვიჩიას, მას მხარი დაუჭირა ჯამში 11 დეპუტატმა. პირდაპირ ეთერში სოფო ბერიძე საუბრობდა. Ევროპული რეკომენდაციების პუნქტების უმრავლესობა შესრულებულია, თუმცა თვის ბოლომდე ყველა რეკომენდაციის შესრულება ვერ მოხდება. ორ კანონ პროექტზე პარლამენტი ვენეციის კომისიის დასკვნას ელოდება. ის კი, რაც მათ შორის ოპოზიციაზეც იყო დამოკიდებული, ჩავარდა. მართველი გუნდი პასუხისმგებლობას სწორედ ოპოზიციას აკისრებს. რეკომენდაციებზე მუშაობა გაგრძელდება, ქვეყანას ვადა აქვს კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭებაზე. ევროკავშირი გადაწყვეტილებას 2023 წლის ბოლოს მიიღებს. ნინო არღულიანი გვერდდება პირდაპირ ეთერში. ნინო, რა განმარტებები კეთდება? ნათია, 2022 წლის დასასრულ საქართველოს პარლამენტს ევროპული რეკომენდაციების უმრავლესობა შესრულებული აქვს და უკვე ცნობილია, რომ 2023 წელს დეპუტატებს ევროპული რეკომენდაციების შესრულებაზე მუშაობა ისევ მოუწევთ, რადგან, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ორ რეკომენდაციაზე პარლამენტი ვენეციის კომისიის დასკვნას ელოდება. ორზე კი ცნობილია, რომ მართლმა გუნდმა და ოპოზიციამ შეთანხმება ვერ შეძლო. სწორედ ოპოზიციის როლსა და პასუხისმგებლობაზე ამახვილებს ყურადღებას ქართული ოცნება, რადგან ქართული ოცნების ლიდერები ამბობენ, რომ პასუხისმგებლობა ცალმხრივი ვერ იქნებოდა. საქართველოს პარლამენტმა კი საკუთარი შესაძლებლობების ფარგლებში მაქსიმუმი გააკეთა რეკომენდაციებთან მიმართებაში, თუმცა იყვნენ პოლიტიკური პარტიები ოპოზიციიდან, რომლებსაც სურდათ, რომ რეკომენდაციები ჩავარდნილიყო და ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი ვერ მიიღოს. რაც შეეხება თავად ოპოზიციას, ოპოზიცია ამბობს, რომ დიახ, ოპოზიციის წილიც იყო ეს პასუხისმგებლობა, რომ ბოლომდე რეკომენდაციების შესრულება წლის ბოლომდე ვერ მოხდა, თუმცა პოლიტიკური პარტიები ყურადღებას ამახვილებენ იმაზე, რომ ქართულ ოცნებას მეტი უნდა ესაუბრა ამ პროცესში პოლიტიკურ ოპონენტებთან. Ჩვენ მივიღეთ ყველა კანონი, რაც იყო გათვალისწინებული 12 პუნქტით. ერთადერთი არის ორი დოკუმენტი, სადაც ველოდებით ვენეციის კომისიის დასკვნებს, და მეორე არის თანამდებობის პირების არჩევა, სადაც გვჭირდება ჩვენ ოპოზიციის თანხმობა. ისიც, რომ კონსენსუსი არ შედგა თანამდებობის პირებთან დაკავშირებით, საბჭოსთან დაკავშირებით, ასევე სახალხო დამცველთან დაკავშირებით, ნუ ვნახოთ, ცალმხრივი ვერ იქნება პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში. სადაც იყო ჩვენი პასუხისმგებლობა, ეს იყო კანონების მიღება, იქ ყველაფერი გვახსოვს ალბათ, რომ ჩვენ ვამბობდით რეკომენდაციების დიდი ნაწილის შესრულება, რა თქმა უნდა, მეტწილად ჩვენზე იყო დამოკიდებული და სახელმწიფო პარტიამ, გუნდმა პარლამენტში და მთავრობაში გააკეთა ყველაფერი იმისთვის, რომ ეს რეკომენდაციები დათქმოვადებში შესრულებულიყო. ეს საქმე გახლავთ უკვე გაკეთებული და საქართველო ამ კუთხით მზად არის უკვე შეფასების დაგანხილვისთვის. რაც შეეხება რამდენიმე რეკომენდაციას, რომელიც ოპოზიციის ჩართულობას ითხოვდა, ოპოზიციის მხარდაჭერას ითხოვდა, როგორც მოსალოდნელი იყო, რადიკალურმა ბანაკმა ოპოზიციის გააკეთა ყველაფერი, როგორც საბოტაჟი მოეხდინა ამ
recomandăție bis, arșe sule bulico, angadava de bulico, droși, da, ce-n moguit să stăm, da, bit mușaoba, da, bit zalis hmeva, imisus romes recomandăție bis, uahos, ramdeni metoși, șesrulte. Ai recomandăție bi atcom dormel șesrulta, ai recomandăție bi romel ce mi-a zrit arșe sulda, șesrulta nacelupriu. Amitom, isnaceli sada s compromisiaris, misahcevi, kada inaculep salva tocoe, sagaza folose se istuis, am dar în timp procesi ceanda, iar tisuhrivo, opoziția este națională, ce mi-a zis ruliat, ca uge bari da muki de buleva, procesi sunt mart, saci na unde go, ce ni partneri, bi smo codeve, bi saru mie, gotmu na cilova, opoziția, x sada, ce ni cil pasuhuske vloba, ce ni pasuhuske vloba, da avigot, magram, ziri tadi pasuhuske vloba, lomis cili, ari smartul partia zeda, manum da, igos pasuhuske vloba, te recomandăți vișe sruleba. Cartul iot, sneba, tulisrom, isari umbrale sobași, mas martla ca ax umbrale soba, saci rohmebi, magram. Depolarizația, da, isa, ce vreau să-ți ceri, da, auzire, da, opozițion, da, am și eu, da, argamova, tu cartul e osneba, tvals, arga, ahelepsa, gahelepsa, arga, osorep, simertles, tvals. Visiteli ramdeni, am zgansat, zgops, ma urebeli, am umrčeveli, sa zugadoeba, romelic, ismes, čuens, gansadebeps, ahedav, čuens, nabičeps. Როგორც მოისმინეთ, მართველი პარტია რეკომენდაციების სრულად შესრულებას უკვე 2023 წელს აპირებს, მაშინ როდესაც პარლამენტი მუშაობას დაიწყებს, თუმცა რას აპირებენ რადიკალური პარტიები, ამის შესახებ დღეს განცხადებები არ მოგვისმენია, როგორც მაყურებელმა იცის, ოპოზიციის დიდი ნაწილი რეკომენდაციების შესრულების პროცესს გაემიჯნა და ბოლო რამდენიმე თვეა ისინი საპარლამენტო საქმიანობის პარალელურად ბოიკოტის რეჟიმში იყვნენ. Madloba es Nino Arguliani iqo, akhla ki reklamis droa eterši ramdenime tsutši dabrundebit. Kronika isave eteršia da ganvagrzobt gamošvebas. Shalva Papuashvilma Rigareshes khtomaze parlamentis sakmianoba sheajama miqebulia 291 kanoni, mat shoris 82 evropuli rekomendatsiebis shesrulebas ukavshirdeba. Papuashvilma saparlamento zedamkhedvelobazets isaubra 20-jer iqven tavrobis tsevrobi parlamentshi, mat shoris 3-jer premier-ministri. 13 ministris saati gaimarta 7 interpelatsia. Parlamentis tavjdomarem saertashoriso vizitebis sheajama. Canonul este măcar de 21 canoni miigo, ceva parlamentul matșoris. Eurocapșiris tormete recomandării 600 bat, 81 canoni miigat ceva. Mi-ți spun 600 bule cu Eurocapșiris recomandăție. Așa că canonul este măcar de 21 sacmaot productivul iigo, ceva nimușaoba. Iar ce e să parlamentul zedam credulobas, ceva. Taurobis წევრები 20-ჯერ იყვნენ საქართველოს პარლამენტში, მათ შორის პრემიერ-მინისტრი იყო 3-ჯერ. Ამ 20 პლენარულ სხდომაზე, ამ 20 მოსვლიდან 13 იყო მინისტრის საათის ან ანგარიშის ფორმატში, 7 იყო ინტერპელაცია, რომლითაც ოპოზიციამაც მათ შორის აქტიურად ისარგებლა. 20-ზე მეტი ანგარიში მოვისმინეთ პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებული ორგანოების მხრიდან. Tormeti sa comiteto Mokoleva da inițirda, sa idana cividi ucada strulebulia, otchi sa gamutzebe comisia da inițirda, romelitana sa amtuharot arceti gamutanili aricoplenovsk domaze, da, hrives inițiative gelki de asetuka tairșia. La ce e va vizite, parlamentul stau jdomaris, trameti vizite iho, ca în horții lebuli, mudim ocazia sa parlamentul delegație, bis, urmuz da sami vizite. Megobrobić grupebis, huti viziti, da ჩვენ ჩვენთან მივიღეთ 32 delegație, საიდანაც 4 იყო parlamentis თავმჯდომარის მიერ ხელმძღვანელობით delegație, რომელიც ჩვენთან ჩამოვიდა. Da გახსნილობის კუთხითაც, ახლაც ყანონ სტუმრები წარმოგიდგენთ, თუმცა მანამდე გეტყვით, რომ 300-მდე ჯგუფს უმასპინძა პარლამენტმა, 5300-ზე მეტი ვიზიტორი ყავდა. Საკმაოდ ნაყოფიერი წელი ჰქონდა და მინდა ყველას მადლობა გადაგიხადოთ საპარლამენტო საქმიანობისთვის. Dobiș Gupis, ხდომაზე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის პირველ მოადგილე ალექსი ბატიაშვილსა და სუსის კონტ დაზვერვის დეპარტამენტის დირექტორს გიორგი ტრაპაიძეს მოუსმინეს ჯგუფის ხელმძღვანელის განცხადებით. უსაფრთხოების სამსახურმა წარადგინა ინფორმაცია უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების მისწრაფებებისა და დაინტერესების სფეროების შესახებ, განიხილეს ის ნაბიჯები, რასაც უწყება საქმიანობას ნეიტრალიზაციის მიზნით ახორციელებს.
cartul condazorul are șoane usaptoare bisbirtui, am cutit usaptoare bisam sahuri sakmianu bar starmate buli, da starmate bar gazum vadi concretul indicator bitmaciori si se tebit, rogorebit saris, cuerni sazianu democmedi subiecte biscuerni din gazeba, aseti subiecte biscuerana si șemosulis prevenția, mati gegme bisgamoulenis uzrunul copa, dagic mi se tabze, mati ahueta. Ისე როგორც ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების და განვითარების უწყვეტობის და სტაბილური პროგრესის უზრუნველყოფა. Უნდა ითქვას, რომ უსაფრთხოების ამსახურს აქვს პოზიციები ყველგან, საიდანაც შესაძლოა მომდინარეობდეს საფრთხეები ჩვენი ქვეყნის და მისი ინტერესების წინააღმდეგ. Თავდაცვის მინისტრი აზერბაიჯანელ და თურქ კოლეგებს შეხვდა ჯუანშერ ბურჭულაძე თურქეთში სამხრივ თავდაცვის მინისტერიალს დაესწრო მხარეებმა შავი ზღვის ფართო რეგიონის უსაფრთხოების გარემო გამოწვევები და უკრაინაში მიმდინარე ომი განიხილეს. Სამხრივ მინისტერიალზე ყურადღება ენერგეტიკული უსაფრთხოების განმტკიცებისა და ენერგომატარებლების მიწოდების გზების დივერსიფიკაციის მნიშვნელობაზეც გამახვილდა. Ასევე მხარეებმა თავდაცვის სფეროში არსებული თანამშრომლობისა და სამომავლო გეგმების შესახებ ისაუბრეს. Მინისტრებმა ხელი მოაწერეს სამხრივი მინისტერიალის კომუნიკეს. ყველა საერთაშორისო სწავლებაში, რომელიც ჩატარდა თურქეთში, აზერბაიჯანში ან საქართველოში, თვალსაჩინოდ იყვნენ წარმოდგენილები ჩვენი ქვეყნის სამხედრო მოსამსახურეები. Და ეს კიდევ უფრო მეტად ამტკიცებს ჩვენს ურთიერთობას ჩვენ სამხედროებს შორის. Რეგიონში თურქეთის როლი არის უზარმაზარი რეგიონის უსაფრთხოებისთვის. Ჩვენ ბოლო ინიციატივებით კიდევ უფრო მეტად ვიქნებით ჩართულები ევროპის ენერგო უსაფრთხოების ნაწილში. Საქართველო არის ჩვენი სტრატეგიული მეგობარი და მეზობელი ქვეყანა. Მას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კავკასიის სტაბილურობისთვის და უკავია კონსტრუქციული პოზიცია. Სამი ქვეყნის ენერგიით ძალისხმევას არ დავიშურებთ მშვიდობისთვის და ერთად განვიხილავთ ყველა ამ საკითხს. მშვიდობით სავსე მომავლის მშენებლობისთვის სამ ქვეყანას შორის თანამშრომლობა თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში, მათ შორის თავდაცვის მრეწველობის საკითხებში, ძალზედ მნიშვნელოვანია და ვითარდება მზარდი დინამიკით ქვეყნების საერთო მოლოდინების შესაბამისად. 2020 წელს ძალაში შევიდა სამ ქვეყანას შორის თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში ერთობლივი თანამშრომლობის დოკუმენტი, რაც წარმოადგენს ამ თანამშრომლობის საფუძველს და ხელს უწყობს ამ თანამშრომლობის განვითარებას. Არსებული განვითარების გაფართოება ყველა მხარისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Გლობალურ და რეგიონულ დონეზე რისკები და საფრთხეები ძალზედ გაზრდილია. Თურქეთის, აზერბაიჯანისა და საქართველოს თანამშრომლობა ყველა ქვეყნისთვის სამაგალითო უნდა იყოს. სამხრივ ფორმატში ჩვენ მორიგის შეხვედრა გავმართეთ. ბოლო წლებში თავდაცვის სფეროში თანამშრომლობა ყოველდღიურად მაქსიმალურად იზრდება და მჯერა კიდევ უფრო განვითარდება. ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნების ტერიტორიული მთლიანობა და საერთაშორისო სამართლის შესაბამისად აღიარებული საზღვრების დაცვა. Საერთაშორისო სამართლის შესაბამისად დგამთ ნაბიჯებს და კიდეც გვაქვს გადაწყვეტილი ეს საკითხი ბოლომდე განვახორციელოთ. 2022 წელს ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები გაიმართა ორმხრივ და სამხრივ ფორმატში, განსაკუთრებით სამხედრო განათლების და თანამშრომლობის მიმართულებით. შეერაღებული ძალების შესაძლებლობების განვითარებისთვის მნიშვნელოვანი ნაბიჯები იდგმება და სამხედრო სწავლობები ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენი შეერაღებული ძალების შესაძლებლობების და თავსებადობის გაზრდის მიზნით ეს პროცესი მნიშვნელოვანია და ამ მიმართულებით აღსანიშნავია ერთობლივი სწავლებები, ეთერნიტი და კავკასიის არწივი. ეს სწავლებები მნიშვნელოვანია სამხრეთ კავკასიის რეგიონში უსაფრთხოების კუთხით. Თბილისში ჯელ ჰოსპიტალსის კლინიკა გაიხსნა. კლინიკა 250 საწოლზეა გათვლილი და პაციენტებს ამბულატორიული და სტაციონარული მომსახურების ფართო სპექტრს სთავაზობს. კლინიკის გახსნას ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნია დაესწრო. Ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი მაღალი ხარისხის სტანდარტის დამკვიდრება სამედიცინო სექტორში, რაც საქართველოს მოსახლეობისთვის მნიშვნელოვნად აუმჯობესებს ხელმისაწვდომობას ხარისხიან სერვისებზე. ეს კლინიკა სთავაზობს მომხმარებელს მაღალი ხარისხის, ასევე მრავალპროფილურ სერვისს. ერთიან სივრცეში არის შესაძლებელი როგორც ამბულატორიული გამოკვლევების ჩატარება, ასევე ჰოსპიტალური სერვისის მიღება, რაც მნიშვნელოვნად აუმჯობესებს მომსახურების ხარისხს. Თბილისის კლინიკა ზოგადად წარმოადგენს ქსელისთვის ჰაბურ ლოკაციას, სადაც რაც უზრუნველყოფს პაციენტების მკურნალობის ხარისხის მაქსიმალურ მაღალ დონეზე მიწოდებას. საუბარია იმის, რომ რეფერალის სწორად აწყობილი სქემების ფარგლებში რეგიონებიდან შესაბამისი უფრო მაღალ ტექნოლოგიურ, უფრო მეტად გამოცდილ, უფრო კონკრეტულად უფრო სპეციალისტებში ჩაშლილ ლოკაციაზე სერვისის ხარისხი, სერვისის მკურნალობის შესაძლებლობების უფრო მეტი დივერსიფიკაცია არსებობს. აქედან გამომდინარე, საბოლოო ჯამში ბენეფიციარებისთვის მიწოდებული სერვისი ბევრად მეტად ხარისხიანი იქნება არათუ თბილისის კონკრეტულ კლინიკაში, არამედ მთელი ქსელის მასშტაბით საქართველოს ფარგლებში.
Ძალიან ჯიხის მერი გია ხარჩილავა საპატრულო პოლიციამ ავტომობილის არაფხიზელ მდგომარეობაში მართვის გამო დააჯარიმა. ხარჩილავა ალკოტესტზე შეამოწმეს და მას სიმთვრალე დაუდასტურდა. თავად ხარჩილავა მომხდარს გაუგებრობა უწოდა. Am xela spetsoperatsia ar chirdeba chemtan dialogs. Mespis, magam rogor tvlit ano nasvamo ba aris tu ara danashauli da chesagruli, ke batono mag temashi problem ar ari ubralod. Me tken gepqit rom sevi turame sorgia egari qolaperi Codaperi, canotan martebași de, chemtan martebași am xelat, spetsora operație, rad sahla axteba, eg ambavi, arts minahaus. Nasom gomarubașia, ocmia ugrebulia, xezelia, rad gheda. Anacas, de dale, tu ga interesezi, sunt zandida, prezente ganse. Bakurianshi msoplios chempionatistvis mzadeba dasqnit etapzia ashenda akhali sabagiroebi khelovnuri gatovlianebis sistemebi tsqlis khelovnuri rezervuarebi da 6 trasa. Shedzenilia spetsialuri teknika, jamshi ganxortselda 265 milioni laris investitsia. Tavisufali stilit tsrialshi tkhilamurebita da snowboardshi msoplios chempionati Bakurianshi 16 februlidan 5 martamde chatardeba. Განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ჩვენი ქვეყნისთვის ორი მიზეზის გამო. Პირველი, ეს არის ის მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა, რომელიც გაკეთდა საქართველოს მთავრობის მიერ ბაკურიანში იმისთვის, რომ კურორტი ყოფილიყო სრულმზადყოფნაში მსოფლიო ჩემპიონატის მასპინძლობისთვის. აღნიშნული ინფრასტრუქტურა დარჩება ბაკურიანს როგორც კურორტს, ეს მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ ჩვენ ზამთრის სათხილამურო სეზონი გავახანგრძლივოთ. საქართველოში ჯერჯერობით არაფერში არ ჩატარებულა მსოფლიო ჩემპიონატი. Da, ესეთი ძვირფასი სპორტი რო იწყება, ესეთი სერიოზული ინფრასტრუქტურა რო გაკეთდა ბაკურიანში. Ეს არის ძალიან მისასალმებელი, ძალიან დიდი ნაბიჯია მთელი ჩვენი ქვეყნისთვის და მინდა ყველას გადაუხადო მადლობა, ვინც ამაში მონაწილეობდა. Მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტები განახორციელებს, როგორიც არის ორი ხელოვნური ტბის მშენებლობა, ასევე 29 კილომეტრიანი ხელოვნური გათოლიანების ხაზი, ასევე 6 საშეჯიბრო ტრასა, რომელიც არის ჩემპიონატისთვის განკუთვნილი. უმნიშვნელოვანესი ღონისძიება სპორტული თვალსაზრისით, რაც ასევე ხელს შეუწყობს ჩვენი ქვეყნის სპორტული იმიჯის განვითარებას მსოფლიო არენაზე. წარმატებებს უსურვებ ჩვენ სპორტსმენებს ამ ღონისძიებაში. Სიღნახში კულტურის სამინისტრო თეატრალურ ფესტივალს აფუძნებს. ფესტივალი ყოველწლიურად ივნისში ჩატარდება. მონაწილეობის მიღება კი სამყვარულო და სახალხო დასებს შეეძლებათ, ასევე მუნიციპალურ სახელმწიფო და კერძო თეატრებს. თეატრ ლუკიანის თქმით, ღონისძების დასრულების შემდეგ დასახელდებიან როგორც საუკეთესო სპექტაკლები და მათი ავტორები, ასევე საუკეთესო მსახიობები. Ეს ფესტივალი ჩატარდება ყოველწლიურად საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროსა და სიღნაღის მუნიციპალიტეტის ერთობლივი ფინანსური და სხვა ძალისხმევით და ჩატარდება ივნისის თვეში, სავარაუდოდ ივნისის თვის ბოლოს. ეს თეატრალური ფესტივალი მონაწილეობად მიიღებს პირველ რიგში სამოყვარულო და სახალხო დასებს და ასევე იმ თეატრალურ დასებს, რომლებიც ნაწილნი არიან მუნიციპალიტეტებში კულტურის სახლებისა. ერთის მხრივ, სიღნაღი უმასპინძლებს ასეთ არაჩვეულებრივ ფესტივალს, სადაც შესაძლებელი იქნება, რომ ასეთ თეატრებმა წარმოადგინონ თავისი სპექტაკლები და შესაბამისად რა თქმა უნდა, ეს იქნება ერთის მხრივ გაამრავალფეროვნებენ თავის შესაძლებლობებს, აგრეთვე სიღნაღისთვის თვითონ მნიშვნელოვანია, რადგან კიდევ ერთი შესაძლებლობა არის, თუ როგორ შეიძლება რომ უფრო აქტიური გახდეს ტურიზმის კუთხით, როგორ შეიძლება რომ უფრო ბევრ სტუმარს უმასპინძლოს სიღნაღმა და შესაბამისად ეს როგორც მუნიციპალიტეტის, აგრეთვე რეგიონის ეკონომიკაზე აისახება.
Parlamentul საქართველოს სტუმრად მყოფ უკრაინელ ბავშვებს უმასპინძლა ინიციატივა მეგობრობის ჯგუფის ხელმძღვანელს არჩილ თალაკვაძეს ეკუთვნის. Პარლამენტის თავმჯდომარემ კი უკრაინელ ბავშვებსა და მათ პედაგოგებს სიმბოლური საჩუქრები გადასცა. ღონისძიებაზე უკრაინას მხარდაჭერა კიდევ ერთხელ გამოუცხადეს. Ჩამოვიყვანეთ უკრაინელი ბავშვების კიდევ ერთი ჯგუფი ამჯერად ქალაქ მიკოლაევიდან, რომელიც დამბომბების შედეგად მნიშვნელოვნად დაზარალდა, დაზიანდა მათი სახლები, სკოლა და ეს ახალგაზრდები სამწუხაროდ დიდი ხნის განმავლობაში თავში საფარში იმყოფებოდნენ. Ახლა ისინი არიან თბილისში, აქ თითქმის ორ კვირას გაატარებენ დინამოს აკადემიის ბაზაზე საინტერესო პროგრამა მოამზადეთ მათთვის, გსურს რომ ვაჩვენოთ კიდევ ერთხელ ჩვენი სოლიდარობა და მხარდაჭერა ამ ბავშვებს, ახალგაზრდებს, მათ ოჯახებს. Საქართველოს დგას უკრაინის გვერდით. Მადლობა რომ მოგვეცით საშუალება დღეს თქვენთან ერთად ვიყოთ. Ჩვენ ჩამოვიყვანეთ ბავშვები ქალაქ ნიკოლაევის სპორტული სკოლიდან. ისინი დინამოს აკადემიაში გადიან რეაბილიტაციას. ბავშვები გახარებულები არიან. Მადლობა ყველას, ვინც შეუერთდა ამ ინიციატივას და დაგვეხმარა. Ამერიკის შეერთებული შტატები უკრაინას სამხედრო დახმარების ახალ პაკეტს გამოუყოფს, რომელიც პატრიოტის ტიპის საჰაერო თავდაცვის სისტემებსაც მოიცავს. Პარალელურად უკრაინა ჰუმანიტარულ დახმარებასაც მიიღებს. Სამხედრო მხარდაჭერის გაზრდის აუცილებლობაზე ვოლოდიმირ ზელენსკიმ კონგრესში სიტყვით გამოსვლის დროსაც ისაუბრა. Მანამდე კი პრეზიდენტებს შორის შეხვედრა გაიმართა უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ. ვოლოდიმირ ზელენსკისთვის ვაშინგტონში ვიზიტი პირველი იყო. Ენდრიუსის ავიაბაზაზე ვოლოდიმირ ზელენსკი პოლონეთიდან ამერიკული სამხედრო თვითმფრინავით ჩავიდა. Პრეზიდენტმა ქვეყანა უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ პირველად დატოვა. ამერიკის შეერთებულ შტატებში საგანგებო ვიზიტის ფარგლებში ზელენსკი ჯოზეფ ბაიდენმა თეთრ სახლში მიიღო. Პირისპირ შეხვედრის დაწყებამდე უკრაინის პრეზიდენტმა ამერიკელ კოლეგას სამხედრო ჯილდო გადასცა. Madloba minda gadagihadot mamatsi ukraineli khalkhis sakheli zlieri mkhardajerisa da liderobistvis. Madlobas ukhti Amerikis Kongresa da Amerikel khalks. Akhlakhan imqopebodi Bakhmutchi, saidanats ertma ukrainelma gmirmo mtkhovais jildo tkventvis gadmometsa. Rogorc zalier mamatsi prezidentistvis. Es aris jildo samkhadro damsakhurobisatvis. Ამის შემდეგ პრეზიდენტების შეხვედრამ დახურულ კარს მიღმა გადაინაცვლა. ბაიდენი და ზელენსკი ოვალურ კაბინეტში 2 საათზე მეტხანს საუბრობდნენ, რის შემდეგაც პირველმა პირებმა პრესკონფერენცია გამართეს. ჟურნალისტებთან საუბრის დროს ცნობილი გახდა, რომ ვაშინგტონი უკრაინას სამხედრო დახმარებას გამოუყოფს. Ამასთან კიევი ამერიკის საერთაშორისო განვითარების ფონდისგან ჰუმანიტარული დახმარების სახით $374 მილიონ მიიღებს. Დღეს მეცხადებ უკრაინისთვის დახმარების მორიგი პაკეტის გამოყოფის შესახებ. Მილიარდ 800 მილიონის ღირებულების პაკეტი მოიცავს როგორც საჭირო აღჭურვილობის პირდაპირ ტრანსფერებს, ასევე კონტრაქტებს საბრძოლო მასალების მიწოდებისთვის, რომელიც უკრაინას მომდევნო თვეებში დასჭირდება, არტილერიის, ტანკებისა და სარაკეტო სისტემებისთვის. მნიშვნელოვანია, რომ ახალი შესაძლებლობების გარდა პაკეტი ასევე მოიცავს პატრიოტის სისტემებს. ეს უკრაინის თავდაცვისთვის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი იქნება. შეერთებული შტატები გააგრძელებს უკრაინის მხარდაჭერას მანამ, სანამ საჭირო იქნება. Ოვალურ კაბინეტში გამართული შეხვედრის შემდეგ ვოლოდიმირ ზელენსკი ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესს ესტუმრა. უკრაინის პრეზიდენტმა კონგრესმენებს რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ ბრძოლაში დახმარებისთვის მადლობა გადაუხადა და მხარდაჭერის კიდევ უფრო გაძლიერებისკენ მოუწოდა. Ჩვენ და შეერთებულ შტატებს ერთი ღირებულებები გვაკავშირებს. Ჩვენ ომში მოკავშირეები ვართ და დარწმუნებული ვარ, მომავალი წელი იქნება გარდამტეხი, როდესაც უკრაინული სიმამაცე და ამერიკული ურყეობა მოგცემს თავისუფლებას. Ჩვენი გმირები 300 დღეზე მეტია იცავენ სამშობლოს, მაგრამ მათ ჭირდებათ მეტი იარაღი, არა მხოლოდ იმისთვის, რომ თავი დაიცვან, არამედ იმისთვის, რომ ბრძოლის ველზე გაიმარჯვონ. Ჩვენ გვჭირდებათ თქვენი დახმარება. თქვენი ფული არ არის ქველმოქმედება, ეს არის ინვესტიცია გლობალური უსაფრთხოებასა და დემოკრატიაში. Ჩვენ უნდა შევაჩეროთ ირანია. Მოდით, გავაკეთოთ ეს. Სიტყვით გამოსვლის შემდეგ ვოლოდიმირ ზელენსკიმ ნენსი პელოსს უკრაინელი სამხედროების მიერ ხელმოწერილი უკრაინის დროშა გადასცა. Როგორც პირველმა პირმა აღნიშნა, მათი ქვეყნის ეროვნული სიმბოლო ახლა მსოფლიოსთვის ერთიანი ბრძოლის და საბოლოო გამარჯვების სიმბოლოდ იქცა. კონგრესში ზელენსკის ვიზიტის შემდეგ რესპუბლიკელები და დემოკრატები კვირის ბოლომდე ბიუჯეტის მიღებაზე შეთანხმდნენ. დოკუმენტი უკრაინის დასახმარებლად $44.9 მილიარდი გამოყოფას ითვალისწინებს. Ასეთი იყო ქრონიკა 14-ზე, სიახლეებს გაიცანით იმედი news.gz-ზე. Ნახვამდის.